დილა მშვიდობისას მებოდებო დიდება უფალს. უფალო მოგვმადლე მადლიანი დღე შენი რწმენით, შენი შიშით. მაგნოლია, ჩვენი წითელი ხიდი. გავიაროთ გოდებით, ვამხილოთ მთავრობა, არამზადები, ლაჩრები, კუდიანები, სიწმინდეს გამყიდველები, ფულში რო გაცვალენ ენა, მამული, სარწმუნოება, მათთვის ვიტყვი გოდებას. გავიაროთ ასე გოდებით, დიდება უფალს. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, ამხილებინე აღვირში მამები, ქვამსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატე ქმრისა. აი ჩვენი მამები რო ქუჩაში დაგვიყენენ და დედები რო ვაჭრებას რო ახადენ, გახადენ ჩვენი საქართველო. ამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა. ოჯახებთა ზედა და იგზნონ ტანჯვა ამირანისა. ამერია ტვინი ამ დამპლების ხელში, ამ წახდინილი ხალხის ხელში, არა სინდისი, არა ნამუსი, არა ენა, არა მამული, არა სარწმუნოება. ხელახლა ვიტყვი გოდებას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ზეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელე უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ბურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, მოსამართლისა ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა, მამო გამარჯობა ძამე ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გამყიდველისა მღვდლისა, გაპარსული მღვდლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ყველა სიტყვა მაგენისთვის მიდის, ყველასთვის, ყველასთვის. ყველა ვინც უფალი დაივიწყა, ამხელა მადლი მისცა ღმერთმა ქვეყნის პატრონობა და ამ ანზორებიძე გამარჯობა. ამხელა მადლი მისცა უფალმა ქვეყანას უპატრონონ და რა გავიკეთენ მაგენ გამოიყვანენ ხალხი ქუჩებში, აფთიაქები ყოველ ნაბიჯშია გახსნილი, ყველგან დაწამლული საჭმელი, მოშხამული, როგორც მკვდარს აბალზამირებენ, ისე აბალზამირებენ საჭმელებს ეკუდიანები და იმიტომ ამდენი აფთიაქები. 8 თუ 10 აფთიაქი იყო სულ. ქუთაისს ვიძახი მე, სულ არა ადამიანები ავად არ ხდებოდნენ. ძინავდათ გამყიდველებს აფთიაქებში, მაგრამ მიგვყიდნენ ეშმაკს, შევარდნაძის მოდგმამ, გამსახურდიას მოდგმამ, კოსტავას მოდგმამ. ვითომ დამოუკიდებლობაო და დამოუკიდებლობა კი არა, კაპიტალისტებს ჩაგვაბარეს. დღეს ჩვენ ნაწვალებ ქარხნებში და ზავოდებში ერთეულები პატრონობენ. ვიღაცა ეშმაკს მიყიდულები, დოლარზე გაყიდულები. ჩვენი მამების ნაწვალებს ერთეულები დაეპატრონენ. და კი არის ჩვენი ქვეყანა გაპარტახებული, ჩვენი დედები, მამები ქუჩაში არიან გამოსული. ზოგი მათხოვრობს, ზოგი პამიდორს ყიდის და ზოგი ტყემალს. ასე უცხოელები ბლომად იქნება ჩვენ ქვეყანაში. დიდება უფალს. საკარგი რაღაცა დავინახე. დედა გვაქვს ნაწირები დიდი ხანია, 34 წელია უკვე, რაც შევარდნაძეებმა და გამსახურდიებმა და კოსტავებმა ჩვენი საქართველო დაანგრიეს. დედა გვაქვს ნატერები, ნუ გონიათ თქვენ სხვები იყვენ, მაგენი ერთად ემსახურებოდნენ, მაგენი ყველა. ერთად ემსახურებოდნენ, მაგენი ყველა. ქვეყნის დაქცევა საბჭოეთში იყო ყველაფერი საერთო. ქარხნები, ზავოდები ხალხის იყო, მე-13 ხელფასი დაგავიწყდათ, უფასო ექიმები დაგავიწყდათ. ვინ დადიოდა ექიმთან, ვინ ხდებოდა ალბათ არავინ. ყველა ჯანმრთელი იყო, იმიტომ რომ საჭმელიც ნატურალური იყო. გაერთიანების დროა, ბიძია, ჩვენი შვილები შიშვლები დადიან, ჭიბგად მოყრილები. საქამდი დავუწყებთ ერთმანეთს, ბლატავს. საქამდი ერთმანეთის კმენაში იქნებით, თქვენ მშობელ ძაღლებო. ვერ უყურებ წაახდინა სატანამ ჩვენი ქვეყანა, ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. ქალს რას ვერჩი, კაცები აღარ დარჩენდა. შორტებით რო კაცი გაივლის, არ შეიძლება, ეგ არ შეიძლება ასე. კი ვართ ამიტომ ამისანა უბედურ ღეში. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ღირსები ვართ, ეტყობა. ვერ შევიშნეთ. საბჭოეთი, ყველაფერი ხალხის იყო, ყველაფერი ხალხის იყო. კურორტები, დასვენება, მუშაობა, ყველაფერი კანონით იგზალებოდა, უზნეობა პიდარასებს, ვინ გაატარებდა ქუჩაში, ან ვინ ამოაღებებიებდა ხმას. დღეს ამ დამპლებმა ყველაფერი დავუშვენ, იჩათლახეთ, იბოზეთო. ჩვენი შვილები შვილებს არ გვანან, თქვენ მშობელ ძაღლებო და თქვენ ქუთაისში რესტორნები გადატენილია. მატლად ჩაგყვეთ ყველაფერი მუცელში, მატლად. მატლად და გვარამად ჩაგყვეთ ყველაფერი მუცელში. საღამოს ქუთაისში რესტორნებში ადგილები არ არის. რა ვერ გაძეხით, ღორებად ხართ ქცეული. ანათემა თქვენ უზნეობას, თქვენ უსინდისობას, თქვენ უნამუსობას. აი ეგენი მალე ჩვენ გაგვასწრებენ ჩვენ ქვეყანაში. ჩვენზე მეტი იქნებიან მალე უცხოელები, იცოდეთ ეგი თქვენ. შვილები შეგებრალოთ ქე მაინც, შვილები. სერგო, სიტყვებს დაუკვირდი რომ იცოდე. სიტყვებს შენ დაუკვირდი, შენ არ ამზადა, ვინც ხარ ბიჭო, გაიგე? ჩამერთე თუ გინდა და რა ის სიტყვებს დაუკვირდი. რა ის სიტყვებს უნდა დაუკვირდე ბიჭო შენ? თქვენ მთავრობაში ხართ, ეტყობა ძაღლებო, ლაჩრებო, არ ამზადებო. რა უქენით ბაღს? დაჭერით ხეები. რა უქენით ბაღს? ფულის გულით და დაჭერით ხეები. შეხედე რა მხელა ტოტებია დაჭერილი. ჩვენი გაკეთებულია ეგ ყველას მთავრობას და ქუთაისის მთავრობას კიდე დედა უტირეთ ქვეყანას ბიჭო მიყიდეთ ეშმაკს საქართველო. ეშმაკს მიყიდეთ, ჩვენი დედები ქუჩაშია გამოსული ფულის სამათხოვროდ. თქვენ მშობელ ძაღლებო, თქვენ და მაგი არაფერი არ არის ბიჭო. თქვენზე გოდებას რა დამღლის? ლაჩრები ხართ და სინდისი და ნამუსი აღარ გინდათ თქვენ. თქვენ გინდათ ეშმაკი. ეშმაკი დააბუდეთ საქართველოში. რა უნდა ამას ჩვენ ქვეყანაში? რა უნდა ამას ჩვენ ქვეყანაში? ბიჭო, ეგ წამლავს ხალხს, არ იცი შენ სერგო გეუნები. არ გეკადრება, მარა შენ რა უნდა გელაპარაკო თუ ჩამოვედი მართლა გნახა. შენი სანახველი ვინ არის? შენი წონა ღერღილი მაქვს ნაჭამი. ში არ ამზადა შენ. ვის რა არ მეკადრება? შენ მასწავლი მე რა მეკადრება ბიჭო? ჩამერთე და მელაპარაკე თუ გინდა. შენ მასწავლი მე რა მეკადრება და რა არ მეკადრება? ვინა ხარ? შენი წონა ღერღილი მექნება ბიჭო, ჯერ მარტო ციხე-ციხე ნაჭამი კაცობით და შენ რაზე უნდა მელაპარაკო მე? მამაო შენ იყავი, სად არიან მამაოები დღე? მამაო ერთი უფალი გვყავს ჩვენ ბიჭო. დღეს ღდულები წველგაპარსულები დადიან და ამხელა ღიპებით ეშმაკს ემსახურებიან. შენ მაგენი ღდულები გონია ეტყობა. მაგენი ღდულები კი არა ბოზები არიან. ღდულები ვინ არიან ვიცით ჩვენ, არ გეკადრება. მამაო გულში სიტყვებს დაუკვირდი რომ იცი. სიტყვებს კი არა ჭკვიანად იყავი, თორე სიტყვებს განახებ მე შენ ვინა ვარ, შენ ეტყობა არ იცნობ კარგად. ქუთაისი და საქართველო ჩვენია, ვაჟკაცების და წესიერი ხალხის. მთელი ქვეყანა მიცნობს, მე და მთელი საბჭოეთი კიდე. სიტყვებს შენ დაუკვირდი, თორე შენ განახე მე ისე გოდება ბოზებს. აგე რა საკუდიანეთი რო გაგვიხსნენ, აგე რა. ამაში ხალხი რო დაგხავთ, იმიტომ არის ბავშვები ჩვენი ავად ხალხი. იმიტომ არიან საავადმყოფოები გადატენილი ჩვენი ბავშვები. მიხვდით ამას ხალხო. საბჭოეთში ყველაფერი ნატურალური საჭმელი იყო და აფთიაქები იმიტომ არ იყო. აფთიაქებში ხალხი არავინ არ დადიოდა, არ გახსოვთ, გავიხსენოთ მამებო, დედებო. ჩვენზე ახლა ბევრი რამე დამოკიდებული, იმიტომ ჩვენმა ბავშვებმა არაფერი არ იციან ეგ. მიხვდით რას გეუნებით? ჩვენმა ბავშვებმა, ეგ არაფერი არ იციან და მოტყუილებულები არიან და გარედან ლამაზი კი არის და შიგნით შხამი და იგი არის, რა ქვია, გვალვა. გაიგეთ ეგი თქვენ? ადრე ვინ ხდებოდა ავად? ნატურალური საჭმელები იყო და იმიტომ საბჭოეთი რო იყო, ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. ეხლა ვიღაც ერთეულები, მილიარდერები პატრონობენ ქვეყნებს და სახელმწიფოებს ხალხო და რა საქმე გვაქვს ჩვენ მაგენთან? შვილები შეიბრალეთ, თორე. შვილები შეიბრალეთ, შვილები არ გებრალებათ, რაც გვანა, მალე ეგენი გადაგვასწრებენ ჩვენ. ესენი, მალე გადაგვასწრებენ პაკისტანელები და ინდუსები და არაბები. ჩვენზე მეტი იქნებიან მალე საქართველოში. გაიგეთ, ეგი და ეგი სიტყვები შეარჩიო, ვიღაცა მურღულია. სიტყვებს დაუკვირი რომ იცოდე. გიორგი, ყველა წესიერს გაუმარჯოს ღმერთმა. სიტყვები მამაო ხარ და მამაო შენ იყავი რამე მამაოება, მამაო ვინა ვარ თვითონ არ ვიცი. მადლობა უფალს სინდისი და ნამუსი რო გამაჩნია ძამეა. მამაო, სად არიან დღეს მამაოები ბიჭო? მამაო ერთი უფალი ძამეა. დღეს გაპარსული მღვდლები დადიან, ბარე ორ ჩაენტვრა კბილები და კიდე ჩაენტვრება. მაგენის გამო ვარ ჩვენ ამისანა წახდენილები რო ვართ, რო იცოდე. მაგენის გამო ვარ ჩვენ ასე წახდენილები. ღმერთი რო დაივიწყე, ამხელა ღიპებით დადიან მღვდლები. მაგ გიგონია თქვენ მღვდლები? ბოზები არიან მაგენი, იმიტოა ჩვენი შვილები ამისანა დღეში. გაპარსულები რო დადიან მღვდლები, მაგენი მღვდლები გონია თქვენ? ბოზები არიან მაგენი თქვა გეუბნებით თქვენ. მაგენი არც ერთი არ არის წესიერი მღვდელი. ანათემა მათ მოდგმას, მაგერმა წაახდინნენ ჩვენი ქვეყანა. ვიტყვი გოდებას ჩვენ მთავრობაზე, დამპლებზე, არამზადებზე. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბდელი ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილისა, ყველა მინისტრებისა უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფისტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, გამყიდველისა სანთლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ყველაფერი იციან. ყველაფერი იციან რა ბოროტებას ჩადიან. აგერ ქვევით არის ჯოჯოხეთი, ზევით ვითომ სამოთხე, გაიგეთ? ამისანა დღეში ვარ. ასეთი ამბებია ჩემო ძმებო და დებო. აჰა. დაიცადე, გონია შენ შემოსვლა გინდა პირდაპირ ეთერში თუ არ გინდა? სერგო? აი ჩაგირთავ და თუ გინდა მოდი მელაპარაკე, რაზე უნდა მელაპარაკო? პირდაპირ ეთერში ჩაგრთავ ეხლა. მე რომ მირჩევ რა სიტყვები შევარჩიე. ჩვენ ვიცით რას ვამბობთ და რას ვაკეთებთ, ძამეა. მთელი ცხოვრება ადამიანების გულისთვის გვაქვს. ნატანჯი და ნაწოალები, ძამეა. სინდისი და ნამუსი ვცხოვრობ, ვიღაცები კი არა ვართ ჩვენ. თუთ აისლები ვართ, ბოლოს და ბოლოს აი მერლები ვართ. ვიღაცები კი არა. ეგი ჩვენი ქალაქია, გან. არამზადების ქალაქი კი არა. იცოდეთ ეგი თქვენ? ჩვენი სისხლია კიდე დაღვრილი ბარე ორი კაცობისთვის აქამდე. ასეთი ამბებია. მარხვის დროა კაცებო კიდე. იმარხულეთ, დამიჯერეთ. დანცუდად არის ჩვენი საქმე, ჩვენი ქვეყნის საქმე. მიგვყიდნენ გამსახურდიებმა, შევარდნაძეებმა, კოსტავებმა, ვითომ დამოუკიდებლობაო, მაგრამ სად არის დამოუკიდებლობა? დაფიქრდით უბრალოდ. რა ის დამოუკიდებლები ვართ ხალხო? დამოუკიდებლები კი არა, ყველაზე ვარ დამოკიდებულები არა სინდისი და არა ნამუსი, ფული დააყენენ პირველ ადგილზე ხალხო, დაფიქრდით. გამსახურდია მიხვდა მაგას, გამსახურდიამ თქვა მაგი ბოლოში. თქვა ერთი იმპერია დავანგრიეთო და უბედურ იმპერიაში ჩავარდითო. თავისი პირით აქვს ეგი ნათქვამი. თუ არ გინდა თვალების გამოწმენდა, გამოგიწმინდავთ. ღმერთი მალე. ავსებულია ცოდვებით ისე და ჩვენი ქვეყანა. კაცი კაცს არ გავს, ქალი ქალს არ გავს. შეხედე, ჩვენი შვილები ჭიმგადმოყრილები დადიან, თქვენ შობელ ძაღლებო პრეზერვატივები უვარდებათ ჯიბეებიდან ბავშვებს. მაგის დროს რა ვიცოდი მე რა იყო ქალი და კაცი. ვინ გააკეთა ეგ? საბჭო ერთი რო დავანგრიეთ, იმიტომ ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. ეხლა ვიღაცები ერთეულები ეპატრონებიან ჩვენ ქარხნებს და ზავოდებს. მაშინ ყველაფერი ხალხის იყო. ხელფასებიც იყო, მე-13 ხელფასი იყო. ვის სად არის დღეს ხელფასი გაძაღლებულები არიან ჩვენი დედები და მამები. გაძაღლებულები გვყავს. არა ფული, არა ეს საჭმელი მოწამლული. დაცვენილები, საავადმყოფოები გადატენილია. მარტო ამ გაყოლებაზე 15 აფთიაქია. ამ გაყოლებაზე, აგ რაკეტ რო წითელი ხიდისკენ რომ მიდიხარ. ადრე 10 აფთიაქი იყო სულ ქუთაისში, ხალხო. არავინ არ ხვდებოდა, აბა საჭმელები ნატურალური იყო, ყველაფერი დაგვწამლე. მაგას კი მაგაზე კიდე აგერ ნარკომანები გაგვიხადნენ მთელი ნახევარი იმერეთი და საქართველო. ძალით უკეთებენ ხალხს წამალს. კი არ ანებებიებენ თავს. მთელი ცხოვრება რო იყვნენ დაწამლულები. უნდოდა ჩემ რამოდენიმე მეგობარს გამოსვლა იქედან პროგრამები რო აგერ პატარა ბაზართან და ვერ გამოხვალ ირაკლიო იმის სანამ წამალი არ იყო. დედა გვაქვს ნატირები, ჯობია გონს მოდი და გამოდით. მე 12 საათის მერე, მე ახალ ქალაქში კი ვარ, 12 საათის მერე მცალია. გამოდით ბაღში და ვილაპარაკოთ. მივხედოთ, ეგ ჩვენი მისახედია, ჩვენი ქვეყანა. მეტი სხვისი კი არ არის, წესიერი ხალხი სწორედ. ძალიან ცუდ დღეში ვარ, ძალიან ცუდ დღეში. ფული არ შველის წინდის ნამუსი ფულით არ იყიდება. გაიგეთ? სინდისი და ნამუსი ამგეს რო ქონდეთ ფულიანებს ხო? მაკდონალდს არ გახსნიდნენ აქანი შუა ქალაქში. სინდისი და ნამუსი რო ქონდეთ ჩვენ მესვეურებს, მოწამლულ საჭმელებს არ შემოტენიდნენ ჩინეთიდან, საიდან არ მოდის, თვეები მოდის საჭმელი ხალხო და არ ფუჭდება. იმას რო შეჭამ, მოკვდები, აბა რა იქნები? იმიტომ არიან მკვდრები ყველა, დაწვენილები არიან ჩვენი დედები და მამები და ბავშვები საავადმყოფოებში. არ როდის მიხვდებით, რო დროა გამოფხიზლების. მამაო ხარ და არა გეკადრება, მამაო სადღაა მამაოები სანთლის საძებნი გახდა წესიერი კაცი, სადღა არიან მამაოები კი არა, ბოზები არიან. მღვდელი რო წვერს გაიპარგოს, იგი მღვდელი არ გეგონოთ ხალხო, იგი მწვალებელი. დედა ჩემი ცხონებული მოსე რომ მყავდა. საქართველოს პირველი მამაო იყო ჩემი მოსე. პატრიარქმა პირველ წოდებული უწოდა, პირველი იყო საქართველოში. ჩემი მამაო. ერთად ვიყავით და ერთი მოვიდა კაცი და მოსეს ეუბნებოდა, მამაო, ეგ რატო ხდება ასეო? ხუთი შვილი მყავსო, ხო და მივედი მღვდელთან და მომინათლე შვილებიო და ისო რა ქვია? არა, ხუთი ნათლული მყავსო. ხო და როგორ მომინათლაო და იგივე რა ქვია? 50 ლარი გადამიხადეო. აუ მამაო, მაგდენი არა მაქვს 30 მოგცემო და რა უთხრა იცით? ეგ ჩაწერილიცა გვაქვს, რაღაცა გადარეული იყო ჩემ მამაო. ჯანდაბას იყვეს 30-იო. ამის სანამ მღვდლები გვყავს ჩვენ? გაიარეთ, ტაძრებში გაპარსულები დადიან, მწვალებლები არიან, ხალხო. მღვდელი თუ უფალს პატივს არ ცემს და მეტანიას არ გააკეთებს, იგი მღვდელი არ არის. ამხელა ღიპები ადეს, მაგენი არც ერთი არ არიან, მღვდლები ცოდვები არიან. ცოდვები არიან, შეფეთქილი კუბოები არიან და კი ამბობს, იესო, მაგენზე. შეფეთქილი კუბოები არიან. აბა. და ჩვენი ქვეყანა წახსენილი, ჩვენზე მეტი უცხოელები დადიან ქუთაისში. უცხოელები უფრო მეტი დადიან ქუთაისში, ვიდრე ქუთაისლები. ჩვენი დედები გადენენ. ტრუსიკები და ძღნერებს უწმინდავენ ბებრებს. ვერ შევიშლენ საბჭოეთი, ჩვენმა მამებმა ვერა დაანგრიე. პირველები ვიყავით მსოფლიოში, პირველები, საბჭოთა კავშირი იყო პირველი მსოფლიოში. სინდისი და ნამუსი ყვავობდა და დაანგრიენ ამ დამპლებმა ვითომ დამოუკიდებლობით. სად არის დამოუკიდებლობა მითხარით ეგ? 34 წელია გვანადგურებენ. დამოუკიდებლობა თუ უნდოდათ ზაოდი, რატო დაგვინგრიენ? ჩინელები შეგვითესლენ იქან. გემის ქარხანა რო ქონდა რატო დაგვინგრიენ აჭარაში? თუ დამოუკიდებლობა უნდოდა ჩვენი, დამოუკიდებლობა კი არა მიგვყიდნენ ეშმაკს, ხალხო, სატანას. ძალიან ცუდად ვარ, ძალიან იცოდეთ ეგ. ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე. იცოდეთ ეგ ღმერთმა აგიხიდოთ გონება. გამოდით ქალაქში, ქალაქში ვარ მე თითქმის ყოველ დღე ბაღის კიდეზე აქ. ეგ ქალაქი ჩვენია, წესიერების. მგედლების არა არის. ხო და ასეთი ამბებია ერთი სიტყვით. აბა დროებით შეგვეწიოს უფალი.